ერთისაგან მეორე კაცის დაჩაგვრა მძულ და ბავშვობიდანვე ვერ ვიტანდი ამას. გასაჭირში და გასასწრებში ჩავარდნილი კაცი მებრალებოდა. ხელის გაწოდებას და მიხმარებას მოვალეობა თვითვლიდი ჩემ თავს. ამისთვისაც იყო რომ ხვდებოდა. ავასობაში ასაკმა მიმატა. ადრე ჩემი ღირსების შელახვას რომ ვერ ვიტანდი, მერე და მერე თითქმის მიმავი წლა საკუთარი თავი ახლას სხვისი ღირსების შელახვას ვერ ვეგუებოდი ვერაფრით. სიცოცხლის ფასად რომ ღირებოდა მაინც ვებრძოდი უსამართლობით და ძალმომრევობით ლელოს გამტან კაცებს. ჩვენ სახელმწიფოში ასეთი კაცები უმეტესობაა. მაშინაც საშიში ვიყავი სახელმწიფოსთვის. კაი ხანი ვიდექი ამაზე, მაგრამ ბოლო ყველაფერს აქვს. დაუკვირდი ჩემს აქციელს და იმ ადამიანებსაც მე რომ გამოვადექი რაღაში, შველა იყო დაცვა თუ ხსნა. ზოგმა ბოროტებით გადამიხადა, სხვა მიმაზე უარესი ჩაიდინა, რასაც სავაცდინე, ვიღაც თვითონ გახდა მოძალადე და ჯანათი ჩემი წყალობის ღონე რომ მოიკრიფა იმის მერე. არ გისლაპარაკეთ, შევაქციე ზურგი ყველაფერს, აღარ ჩავერია სხვის საქმეში. დავრჩი მარტოდ მარტო და მიუხდი არ მოვიკეთი სწორად, მაგრამ მომავალში რა მეკეთებინა და როგორ მეცხოვრა, ვერც იმის გავიგერანე. ამან მომიყვანა თქვენს წრეში. ვიფიქრე, მათიც ძალიან იქნება ის, მე ამ არ ვიცი თქვა. არის არც თქვენ გონია რა საკეთებელი და ნამდვილი საქმე. ერთი კიდე მოცურებული ხართ ჩემსევე, საუბრობთ, ვარაუდობთ, ეძიებთ, რაღაც გზაზედ გახართ მართალი ესეც, მაგრამ სანამ მანდ და ნაზრი ნიზანი და საზრუნავი ჩამოყალიბდება, საუკუნე გაივლის კიდე. გაგმრობ შემთხვევა მოიყვანა, იმის განიჯაში ის იქნებოდა მართალი, ვინცას ეთყოდა სახელმწიფო სიმკაცის არ უნდა ეშინოს ეს, ვინც მახეში გამოი მებრძოლი კაცების დახსნას არ შეეცდება. აღარ ვარ საშიში თქვენ ამწყილონება. არ ვიცი, მივედავ თუ არა თქვენგან იმ ქალს. და არც ის მგონია დიდი მნიშვნელობა თუ აქვს მაგას ჩემი მომავალი ცხოვრებისათვის. ეგ არის, ამდენი წელიწადი გავიდა, ვთქვი მე რამდენჯერ შემოცვალა აზრის ზნე და საქციელი ამ ხნის მანძილზე. არ ვიცი და ვერ მოგახსენებთ. ხვალ ერთი წლის შემდეგ რა გზას დავადგები. სიცრუის თქმას არ ვიკადრებ და ვერ ვის მივცემ იმის პირობას, რომ ჩამიდებენ თუ არა ჯიბეში პატიების ქაღალდს, მაშინვე შევდგები ბერად და იმპერიის დღეგრძელობისათვის ლოცვაში გადავიტყავებ მოყლებს. საიდანაც გული გამიწევს, იქით წავალ და იმ გზაზე ვივლი თქვენ ბრწყინვალება. ეს არის ჩემი სიმართლე.